და აბრუნდეს ჩვენს პირდაპირ ეთერში და ამ ნაწილში გადაცემის გვინდა მოგყვეთ რამდენიმე საინტერესო სიახლის შესახებ, მათ შორის შეზღუდულ შეფლობების კონექტთა საერთაშორისო დღესადმი ზგული კვირეული იმართება საქართველოში, დღეს იხსნება და ჩვენთვის მნიშვნელოვანია ეს თემა და ძალიან მიხარია, რომ რუსთავი ორში უკვე რაღაცნაირად ისეთი სენტიმენტებით აღარ საუბრობთ ამ თემაზე. მე ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად ჩვენიც და საზოგადოების დამსახურებითაც შეზღუდულ შეზღუდულების მქონე პირები უფრო გამოჩნდნენ საზოგადოებაში. ჩვენ აქვს საერთოდ წამყვანები და თანაწამყვანები არიან. ძალიან ბევრი შოუს მონაწილეები და მათ შორის გამარჯვებულებიც და მოდით ყველამ ერთად გავიგოთ, რა იგეგმება ამ კვირეულის ფარგლებში. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დაცვის საერთაშორისო დღესადმი მიძღვნილი კვირეული ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულ ცენტრის სპეციალური ფილმის ჩვენებით დაიწყო. ფილმი, რომელიც ჩვენების მიერ არის გადაღებული, მოგვითხოვს პატარა გოგონაზე, რომელსაც უჭირს საზოგადოებასთან ინტეგრირება. ფილმის ჩვენებით ჩვენ ბენეფიციარებს მივეცით იმის საშუალება, რომ ემჯელა თუ რაოდენ მნიშვნელოვანია საზოგადოების დამოკიდებულების შეცვლა შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირებთან მიმართებაში და ამით მოვახდინეთ მათი ცნობიერების ამაყრება. ფილმის ჩვენების დასრულების შემდეგ ცენტრის ბენეფიციარებმა ადაპტირებულ სავარჯიშო დარბაზში გადაინაცვლეს, სადაც ცენტრის თანამშრომლებთან ერთად ივარჯიშეს. ძალიან მაგარი ბარაკაა ვარჯიში. ფეხები გამივარჯიშდა. რაც აღდადება ისე დადება კენგურუსავეს დავხდება. ისე მაგარი ვარჯიშო. დარბაზი ადაპტირებული არის ზუსტად შეზღუდული შესაძლებლობის კორეპირებისთვის და ფუნქცია ამ დარბაზის არის ის, რომ არის გამაჯანსაღებელი ვარჯიშები, არასამკურნალო ფიზკულტურა, არამედ გამაჯანსაღებელი, რაც იმას ნიშნავს, რომ გარდა იმ ძირითადი პრობლემისა, რის გამოც ისინი იწვევიან შეშემოპირებად, ასევე უამრავი სხვა დაავადება, რომელთა პრევენციასაც ვახდენთ უკვე ამ დარბაზში. ვარჯიშები არის სახალისო. ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი უერთდება შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირების საერთაშორისო დღესთან არსებულ კამპანიას და ახორციელებს კვირეულს მარათონის სახით. დღეს ცენტრის ბაზაზე განხორციელდა დოკუმენტური ფილმის ჩვენება. მეორე დღეს ცენტრის ბენეფიციარებმა და თანამშრომლებმა ქალაქში გადაინაცვლეს იმიტირებული თამაში, რომელიც მიზნად ისახავს საზოგადოებაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების შესახებ ცნობიერების ამაღლებას გამრელებთან ერთად ითამაშეს, სადაც მათ სპეციალური დავალებების შესრულება მოუხდათ. თავი დაშეგდება, იყო ცოტა დამაბნეველი, იმიტომ რომ არ ვიცოდით საერთოდ რა დავალებას ვაკეთებდით. რაც ჩემი, ანუ აქეთა გადასახედიდან ჩემი აზრით კარგი იყო, რომ არ ვიცოდით რას ვაკეთებდით, იმიტომ რომ ვცოდნა და ყველაფერი შეიძლება სხვანაირად ყოფილიყო. საინტერესო იყო ეს დავალება პირველ რიგში და ამან დამანახა ის, რომ ადამიანები, რომლებსაც არ აქვთ იმის უნარი, ყველაფერი არ ქონის და როგორც ჩვეულებრივ ადამიანებს, მაინც ყველაფერს აკეთებენ იმის, ანუ ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ გახდნენ სრულფასოვანი პიროვნებები. თავი წარმოვიდგინე, როგორც ბრმა ადამიანი და ძალიან ცუდია, როდესაც ვეუბნებით ადამიანებს, რომ არ შეგიძლია, ვერ გააკეთება, ამიტომ ჩემთვის შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს. კონკრეტული დავალება იყო ის, რომ ანუ იმიტირებული თამაში არის, ესე რომ დავარქვათ, რომ შესაბამისად მოსახლეობა მიხვდეს, რასთანა გვაქვს თემა, ანუ რა თემაზეა საუბარი. ამ კონკრეტულ შემთხვევაში არის მხედველობა დაქვეითებული ადამიანების ადამიანებზე ინფორმაციის მიღება, თვალებს უხევთ და ხელების, ანუ თითების ბალიშების მოძრაობით უნდა გააკეთონ თქვა სხვადასხვა ფიგურა. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დაცვის საერთაშორისო დღესადმი მიძღვნილი მარათონი დღეს სრულდება. რა კარგია ესეთი აქტივობები და რა კარგია, რომ საზოგადოება ერთვება. ეს იქნება თამაშის, ინფორმაციის, ამ ადამიანებთან უშუალო კონტაქტის მეშვეობით. ჩვენ უნდა წავიწიოთ წინამ საკითხს. მე კი მგონია, რომ აი ამ ბოლო წლების განმავლობაში, რამაც ყველაზე მეტად ვთქვათ გააქტიურა ურთიერთობები და ჩართო ის იმ საზოგადოებაში, ეს გამოიწვია რამდენიმე შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირმა, რომელმაც ძალიან თამამად დაიწყო ცხოვრება, დაიწყო საზოგადოების წინაშე ლაპარაკი საკუთარ პრობლემებზე, იმიტომ რომ ჩვენ მივიღებთ მათ, რა თქმა უნდა, ყველანაირ პირობებში უბრალოდ ძალიან გვჭირდება, რომ
მათაც გაუჩნდათ მოტივაცია გამოვიდნენ სახლებიდან, გაიჩინონ მეგობრები, შექმნან ოჯახები, როგორც ეს მოწმენიც ხშირად მოხდა. ხო, ცოტა გეთახვე, მაგრამ ეს მანკიერი წრია, გამოვიდნენ სახლიდან, რომ ვამბობთ, პანდუსი არ არის მსახლებში ხოლმე, მოკეთ ეს ერთობლივი კომპლექსური პრობლემა. ხო, მაგრამ პანდუსებიც გაჩნდა, ამის თქმა მინდა, როდესაც ჩვენ საზოგადოებამ დავინახეთ, რომ ისინი ჩვენ სკვერდით არსებობენ, გარკვეულ ქუჩებზე პანდუსებიც გაჩნდა, რაღაცნაირად ცოტა წინ მივიწევთ ამ და სადაც არის უკვე იმის თქმის საშუალებაც გვაქვს, ხო, რომ მიუთითოთ, რომ არ არის პანდუსი დაუშვათ, ხო, რაც მე შემეხო ამას წინათ და რაღაც ამას ვერც ფიქრებდი, ხო, რაღაცა პერიოდის წინ, ნუ აი ამაზე შეგეცდო ვიღაცისთვის, შენიშნავს მიგეცეს. აი, მოგვიახლოვდა კურიერი და ნახოთ მოკლე ანონსი.